Компания რომელიც დედაქალაქს გაზი თამარაგებს კიდევ ერთხელ გაიყიდება. 2015 წელს გადაწყვეტილება ამჯერად ყაზახეთის მთავრობას ეკუთვნის. ყაზახური სახელმწიფო კომპანია ქართულის 100%-იანი წილის მფლობელია. Თავრობის დადგენილება არ ეხება მხოლოდ საქართველოს. ეს დადგენილება ეხება ყაზმუნაი გაზის შვილობილ კომპანიებს. დადგენილების თანახმად ათეულობით კომპანიას გასაყიდად გაიტანენ. საქმე იმაშია, რომ ყაზახეთის მთავრობა ახლა ახორციელებს სახელმწიფო კომპანიების პრივატიზაციას. მათ შორის არის ყასტრანსგაზ თბილისიც, რადგან როგორც ცნობილია, 100%-იანი წილი ეკუთვნის სახელმწიფო კომპანიებს ყასტრანსგაზი და ყაზმუნაი გაზი. დადგენილება მხოლოდ გეგმებს ეხება და დანარჩენი გადაწყდება მოლაპარაკებების გზით. ჩვენი ხელმძღვანელობა ჩამოვა თბილისში და თქვენს მთავრობის წევრებს შეხვდება. ბევრი კითხვა არსებობს, მათ შორის უმთავრესი ვალებს უკავშირდება. Санам თბილისში ყაზახი ინვესტორები ჩამოვლენ და მხარეები სადავო საკითხზე იმსჯელებენ მანამდე კახი კალაძის უცხება დუმს. ყაზახური მხარე კომპანიის მართვას უკვე წლებია ჩამოცილებულია. დედაქალაქის გაზ გამანაწილებელ კომპანიაში წინა ხელისუფლებამ დროებითი მართველი მას შემდეგ დანიშნა, რაც ყაზტრანსგაზ თბილისის სახელმწიფოს მიმართ 80 მილიონიანი დავალიანება დაუკროდა. მართველს უფლებამოსილება სემეკმა რამდენიმე დღის წინ ერთი თვით გაუგრძელა. თუ დარჩა ის დავალიანება კომპანიას, რაც ჰქონდა, გაყიდვის პროცესში მართველი გააგრძელებს თავის საქმიანობას და შეესწება, რომ მოახდინოს კომპანიის მიერ დაგროვილ დავალიანების გასწორება. ხდება გასულება, თუ ისევ დარჩება ყაზახეთი დღევანდელი მფლობელობის ხელში, თბილისის მოსახლეობას არანაირი პრობლემა გაზმიწოდებასთან დაკავშირებით არ შექმნება. ქართულ და ყაზახურ მთავრობებს დავალიანებასთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიციები აქვთ. ახალი ხელისუფლების პირობებში აუდიენცია მხოლოდ ერთხელ შედგა. ასტანაში ქართული დელეგაცია ჩავიდა. ყაზახურმა მხარემ არბიტრაჟში წასვლაც დაანონსა, თუმცა არბიტრაჟი გლობალური პრივატიზაციის გეგმამ ჩაანაცვლა. ყაზახეთის მთავრობის გადაწყვეტილება გაყიდოს მსხვილი აქტივები დროში ევრაზიული ეკონომიკური კავშირის შექმნას ეთხოვა. გლობალური პრივატიზაციის თუ რუსეთის ეკონომიკური გეგმა. თბილისში ამ მიმართულებით კითხვები აქვთ. ჩვენ აქ უნდა დავსვათ კითხვა. ამდენად ღია იქნება ეს თქვა შემოთავაზება და ხო არ დგას ამის უკან რაღაც უფრო პოლიტიკური მხარე და ხომ არ არის რაღაც გარიგების საგანი ამ ტერიტორიაზე ნატოთან და გასთან დაკავშირებული ყველა მომსახურების რუსეთის კოლგის ქვეშ მოქცევა. ყაზახურმა ყასტრანსგაზმა თბილისის გაზგამანაწილებელი კომპანია თბილგაზი $12 მილიონად 2006 წელს შეიძინა. სამი წლის შემდეგ ყაზახი ინვესტორის სავარძელში ქართველი დროებითი მართველი განთავსდა. დაგროვილი დავალიანების გასწორების მიზნით გასტუმრებული ვალების სტატისტიკა საჯარო 27 ივნისს უნდა გახდეს.